გამარჯობა. მე ვარ ლეილა და ეს ვიდეო ეძღვნება იმ ადამიანებს, ვინც თulis რომ დაკარგა საკუთარი თავი. და თუ ეს ვიდეო შეგვხვდა, ნამდვილად ეს არ არის შემთხვევითი, პირველ რიგში იმათთვის, ვინც დიდი ხანია ასეთ კითხვას სვავს და ინტერნეტში ეძებს TikTok იქნება, YouTube იქნება, თუ Google იქნება თუნდაც. ეძებს ამ კითხვაზე პასუხს. და ალგორითმმა გამოიტანა თქვენს for you-ზე ასე ვთქვათ ეს ვიდეო, მეორე თუ ამას არ ეძებთ, ესე იგი უბრალოდ უნდა მოისმინოთ ეს ინფორმაცია ალბათ თქვენთვის იყო ეს საჭიროა რახან ეს ვიდეო შეგხვდათ. პირველ რიგში რას გულისხმობ საკუთარ თავის დაკარგვაში, ხო? გულისხმობ იმას, რომ არ იცი რა გინდა, რასელი ცხოვრებისგან, რას გინდა მიაღწიო, დაბნეული ხარ, სიცარიელეს გრძნობ, ჭყალებში უმუღამოდ ხარ, ასე ვთქვათ, არ გაქვს ენერგია, მაგრამ არ იცი რა წაიღო, მთელი შეიძლება ფიზიკურად მთელი დღე გეძინოს, ან უბრალოდ არ იცოდე როგორ გაატარო შენი დღე და ამიტომ საკუთარ თავი ასე ვთქვათ მიეცი ძილს და ამით ცდილობ რომ იმ რეალობას თავი დააღწიო, რაშიც ხარ რეალურად. ან უფრო შეიძლება არ გძინავს, მაგრამ თქვათ დაიწყე დალევა, ან თქვათ რაღაცა დაიწყე კომპენსირება სხვადასხვა საშუალებებით, ანუ მოკლედ ეძებ გზას და არ იცი როგორ ამოხვიდე ამ მდგომარეობიდან. მინდა მოგცეთ გასაღები, რომელიც ასე თუ ისე პირველ ჯერზე დაგეხმარებათ იმაში, რომ დაიწყოთ საიდანღაც. ხოლო თუ დავინახავ, რა თქმა უნდა, რომ ეს ასეთი ჟანრის ვიდეო ზოგადად და ეს თემა უფრო ღრმად გაინტერესებთ და გინდათ უკვე თვლით, რომ საჭიროა ფეხზე ადგომა და შეგრძნება გაქვთ, რომ აი უბრალოდ ატარებთ დროს და გინდათ რომ უფრო ნაყოფიერად გამოიყენეთ ის დრო, რაც გაქვთ. მაშინ, რა თქმა უნდა, უფრო მეტ ვიდეოებს ჩავწერ ამ საკითხთან დაკავშირებით. რატო ვაძლევ თავისუფლებას ამ ვიდეოს ჩაწერისას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ როგორც იცით, ჩემ არხზე სხვადასხვა სტილის ვიდეოებია და ძირითადად ძალიან ბევრი შეხვდებათ როგორც ასტროლოგიაზე, ფსიქიატრიაზე, ფსიქოლოგიაზე, ვინც მიცნობთ იცით და ვინც არ მიცნობთ იმათთვის ვამბობ. ვარ ფსიქოლოგი, ზოგადად ფსიქოთერაპევტი ვარ და ზოგადად ასტროლოგია არის ჩემი ჰობი, ძალიან მიყვარს ასტროლოგია და ეს არის ჩემი სულისთვის, ანუ როდესაც ასტროლოგიასთან მაქვს შეხება ხოლმე, თავს ძალიან კარგად გრძნობ და რატომაც არა. ასე რომ ჩემი ძირითადი პროფესია არის კიდევ ერთხელ გამეორდები ფსიქოლოგია, ხო? ეხლა რაც შეეხება ცხოვრების გასაღებს, როგორ წამოვდგეთ ფეხზე, ის ძალა სად ვიპოვოთ. პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროთ ცხოვრებაში რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. განსაზღვროთ თქვენი ფასეულობები. შეიძლება ვიღაცისთვის ბუნდოვანი იყოს ის მომენტი, რომ საერთოდ რა არის ფასეულობა, ხო? ამიტომ პირველ რიგში გადადგით ნაბიჯი შემდეგნაირად დაიწყეთ ზებნა, რას ნიშნავს ფასეულობა. ოღონდ სიღრმისეული ზებნა და არა ის, რომ ვინმე რას ლაპარაკობს და მე ისედაც ვიცი და რამე ნოუ-ჰაუ არ უთქვავს და მე რა. მოკლედ, თუ მართლა გინდათ ამ მდგომარეობიდან ამოსვლა, გადავდოთ ყველაფერი კრიტიკული ამ შემთხვევაში, ხო, რასაც ისე ვეჭვის თვალით ვუყურებთ. შესაბამისად ვავლებთ ქეჩოში ჩვენ თავს ხელს და გუგლავთ, ასე ვთქვათ, ვკითხულობთ, გინ წიგნიდან, გინ გუგლიდან, ან თქვენთვის როგორც იყოს, გინდ იმ ადამიანებისგან შეგიძლიათ დახმარება ითხოვოთ, ვინც თქვენთვის ავტორიტეტია, ხო? და ვთქვათ, თუმცა პირდაპირ არ მიიღოთ, გაანალიზეთ, გადაახარისხეთ, იმსჯელეთ ამაზე, ხო, პირდაპირ ზოგადად არაფერი არ უნდა მიიღოთ. არც წაკითხული, არც მოსმენილი და არც ნანახი. პირველ რიგში ხო, რას ვაკეთებთ იმას, რომ ვეძებთ, რა არის ზოგადად ფასეულობა, ხო? ფილოსოფიურ დონეზე ისე, ხო
ხო? აი რა არის ფასეულობა? ეს უნდა განსაზღვროთ პირველ რიგში რა. მეორე და მნიშვნელოვანი ის არის, რომ კარგი, გავიგე რა არის ფასეულობა, მაგრამ ჩემთვის რა არის ფასეული? ჩემი ფასეულობები რა არის? ხო? იმიტომ რომ როდესაც არ გაქვს რუკა, არის საწახვიდე, ხო? ამ შემთხვევაში ფასეულობა ჩვენთვის არის და არა მარტო, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ თუ ვიდეო ნახვებს დააგროვებს, შესაბამისად სხვა მნიშვნელოვან დეტალებსაც მოგაწვდით, ხო? თუმცა პირველი ნაბიჯი აი ამ აპათიური მდგომარეობიდან, ხო, ერთ-ერთი არის ეს. ხო, რა თქმა უნდა, ვისაც გაქვთ საშუალება რომ მიმართოთ ამ შემთხვევაში შესაბამისი ცალკე ანუ პირადად ვინც თქვენთან იმუშავებს, ხო, ეს იქნება ფსიქოთერაპევტი, ეს იქნება ნამდვილად მცოდნე ქოუჩი, ეს იქნება გაჩნია თქვენ მდგომარეობას, ხო, ეს იქნება ფსიქიატრი, ეს იქნება ნეიროპათოლოგი თუ სხვადასხვა ექიმები, ხო? ეს რა თქმა უნდა იდეალური ვერსია, მაგრამ ეს ვიდეო არის იმათთვის, ვინც აი პირველი ნაბიჯის გადადგმას აპირებს, თუნდაც ის რომ მოისმინოს, რომ იცი რა არის დრო არა მიხვიდე სპეციალისტთან. ვიღაცისთვის ეს ვიღაცა ამ ვიდეოდან ამას წაიღებს, ვიღაცა თავის თავს მოკიდებს ხელს და იცი რა არის დროა რომ აი ის პირველი ნაბიჯის გადადგმაში დაეხმაროს რა. მოკლედ ძალიან მინდა რომ მაქსიმალურად ეს თქვენთვის იყოს ასე ვთქვათ სახეირო რა. შესაბამისად ამის, ესე იგი ვმეორდებით, ხო? პირველი და მნიშვნელოვანი არის, გავიგო რა არის ზოგადად ფასეულობა და დავფიქრდი უკვე ამაზე სერიოზულად, ხო? მეორე რა არის ჩემი ფასეულობა? ფასეულობები, იმიტომ რომ ფასეულობები არის, ან ერთ ფასეულობა, შეიძლება რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ მთლიანი ცხოვრება მარტო ერთ ფასეულობაზე არ დგას, ხო? რამოდენიმე ფასეულობაზეა საუბარი. და მოკლედ განსაზღვროთ, ჩამოწერეთ. დააკვირდით, დაფიქრდით, დასვით კითხვა, რა არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, რა მაბედნიერებს, ხო, რომელი ფასეულობა მოქმედებს ჩემზე დადებითად, ხო? და რომელი ფასეულობა მაძლევს მუხტს, ენერგიას, რომ წინ წავიდე, ხო? და კარგად ვიგრძნო თავი. მოკლედ შეგიძლიათ ეს კომენტარის სახითაც დამიტოვოთ, ვინ რას ფიქრობს, ვის რა ფასეულობები აქვს, ვიღაცა აგერ განმარტებას დაწერს, ვიღაცა თქვა თავის ფასეულობებზე დაწერს, ხო? კიდევ ერთხელ ეს არხი და ამ არხს იცით რო ქვია შენი შინაგანი კერა, არის ყველა ჩვენთაგანისთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის, რომ ერთმანეთს მხარი დაუჭიროთ, ერთმანეთს დავეხმაროთ იმ გავერთიანდეთ ფასეულობებში ჯერ ერთი და მე მეორე ფეხზე წამოდგომაში თუნდაც, ხო? და მე უკვე დადებითი პოზიტიური წინსვლებისთვის. მოკლედ, მადლობა რომ მომისმინეთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აბა თქვენიცით.